შენ ინტერვიუს ავიკითხე ერთ-ერთი, სადაც ამბობ, რომ ზუსტად ვიცი მიშაზე მეტად არასდროს არავინ არ შემიყვარდება. ხო, იმიტომ ამბობ, რომ რა არის ცი რა მყარებია მანამდე სანამ მიშა შეხვედროდი და ხო არის გატაცებაც ქონია და ზოგადად პირველ ქმარი მყავდა მანამდე. მაგრამ ნუ გადის რაღაცა პერიოდი, ხვდები ადამიანს და მას ხვდები, რომ იცი სწორედ ის არის და აი ხო ამას ქვია სიყვარული და ის უბრალოდ ეს ყველაფერი იყო გატაცება. სადამ შეყვარებულები ვიყავით, ვიყავით რა ყოველთვის ქონდა ეს არ შემჩნევის მომენტი რა, მე ძანაშინია სიყვარული და რაღაცებს ბოდავდა ხოლმე რაღაც უაზროვნებს. ხო და ну ძალიან უცნაურად იქცეოდა, ძალიან ხშირად მაღიზიანებდა და რაღაცა, მაგრამ იცი როგორი სიყვარული შეულია, აი ძალიან ერთგულია. აი ხო არის მაღაზია რო ინაშამორი და უფაი ბევრის გამქონდეს გაგებული რომ აი ნახავ ერთი წელიც არ გავარო თქვენ დაშორდებით და არა, ნუ ეს არის ადამიანი რომელიც მე ძალიან უყვარვარ მიშას. მეოთხე წელი დაიწყო და ის გვაქვს აი რაღაცა ნორჩია მაინც ეგ ურთიერთობა ხო და ეს მიშას ბრალია რომ აი ეგრე ნორჩია რა ანუ ხო არის აი დაწექი და გადავტრიალდეთ რა უკვე რა აი მეოთხე წბევრი არის ეგრე რა არის კიდე რა თქმა უნდა კრიზისული რაღაცა ხო არის ფსიქოლოგებს რო აქვს რაღაცა მეხუთე წელი მესამე წელი პირველი წელი არის ეგეთ რაღაცები არა არ ქონია თქვენ კრიზისები კრიზისები რა ხო როგორ არ ჩხუბობთ ხა ძალიან მარმელადი გავხადე ხა ეს ხო ჩხუბობთ კი არა უფ მაგრამ კრიზისია ისეთი რომ აი უკვე რომ ვფიქრობთ აი ამ პოზაში რომ ხარჯებია წავიდეთ ცოტა ხანი დავისმენოთ ერთმანეთისგან არა ეგეთ რაღაცები არა არა რომელი უფრო დამთმობი ხართ დამთმობი ჩხუბის შემთხვევაში არა ისე რა გააჩნია სიტუაციას რა გააჩნია ზოგჯერ მე მიდივარ დათმობაზე ზოგჯერ ეგ მოდი დათმობაზე და ისევ გაცნობის თემას რო დავუბრუნდეთ გაიცანი მიშა მესხი პირველივე დანახვაზე მოგეწონა? არა, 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 ეგეთი რამე ვაიმე დავინახე რა. არაფერი, მიშა, ძალიან ბრაზობს, რომ არ მახსოვს თეატრალური. მე შეიძლება რამე გადაგატანინეო მეორე კორპუსშიო, როგორ არ გახსოვს რამდენი კადებიო. მაშინ უნდა ვთქვი, რა კაი გოგო არის, როგორ არ გახსოვს, მეთქინო არ მახსოვ ხატკო. ყარაბახზე შეხვდით მეორე ყარაბახზე. არ ქონია საერთო სცენები, მაგრამ რაღაცა ისეთი სცენები დაემთხვა, სადაც ეგ იყო ხოლმე მოსული. ну мере იყო რომ წამო წავიდეთ სან მე გავისეირნოთ წამო იქ წავიდეთ წამო აქ წავიდეთ და მეც წამო წამო რომ მეცალად რომ დავდეთ მე პიარი დაიწყო ამ არაბახის ყველა გადაცემაში ერთად ვიყავით მე წამო საჭველი ჯამად მე და ისა მე ისა და მოკლედ მე მოხდა ისე რომ რაღაცა ვერ ხედავდი რაღაცა რაღაცა მჭირდა მე თვითონ ერთ-ერთ რეპეტიციაზე ბიდერმანის რეპეტიციაზე მომაკითხა და მეგობართან მივდიოდით მაგის მეგობართან და იქ მაკაში მივდებარი და ძალიან მომწოხარ. აი მეთხარი მე ძალიან გასაყვარელი ხარ მეთხარი მიშა თქო. არა მე მართლა მომწოხარო. ვიცი მე ოთხარი კაცო რა აც როგორც ქალი მომწოხარო ვერ გაიხარ უდ მეგობარი არ მომწოხარო. ხელი როგორ გთხოვა? ხელი ძალიან სასაცილო იყო ეგ ამბავი. ბათუმში წამოყვანა 11 მაისს აქ დაბადების ამ წამოდიო რა ქეხოწებიო ისო რა ქვია თერჩე მეგობრები ეგ არიან მე არც ფიქრობდი ცეხა ცხოლად გაყივი არის ნუ წარგათ ვართ რა როგორც ვართ რა შვიდაც აკაი ნუ წავედით და ხა რა ხდება ნუ წავედი სასტუმროში მე უკვე დავიძინე რჩეული შვილები სასტუმროში რა იქ გუკა და ნიცა იყვნენ რა ჩასულები და თან ნუცას გაცნობავ რამდენი ხანია გინდაო ახლოს და გაიცნობ კიდევაც ну четверта წამოვიდნენ მარიშა, მაისტრაძე და მაგის ქმარი ბადუკა და ну მოკლედ წავედით და დილით ხდება რომ წადი სალონში თმები გაიკეთე. მე უნდა თუ მე ხა მოილაპარაკეს რომ მოდი ცოლად უნდა მოვიყვანო რა. მე მაიეუნება რჩეულიშ რო კი ან გამოყვებაო და ამას დაფიქრდა ხო როარი რომ მითხრასო ხო მაგრამ აი ხო არის წამის მიზანი არაო შანსი. მე დაფიქრდა და ძალიან დავიგრუზეულო დაფიქრდი ხო მამეთ ხო შეგეძლო გეთქვა რა როგორც ვარ ესე ვიყოთ ხა ცოლი ქმარი და რა და მოკლედ ყველა წამოდი წამოდი სალაში წავიდეთ გავიკეთეთ თმები და რაღაც და თმები მაგ აი აქამდე
ეს რა უნდა გავიკეთოთ? ახლა პრიჩოს კენკიბანი დავიდგა თავზე. მეთქი გუშინ ღამე დავიბანე და მეთქი მე სხვას მეთქი სალონში არ ვივარცხნიდა, მეთქი ეს წვრით, აი რა უნდა გავიკეთოთ? ხარ დავიხოდი აი ამ ხელათ მას რომ დაიხვე, აი საწავსული ხავი ამდენი. არა, წამოდი, ნუ კაი გავყევ. იმათმა ყველაფერი გაიკეთეს მარის შემდგომ, თუმცა აი რაც იყო გასაკეთებელი, აი რაღაცა ძალიან. მოკლედ მოვიდი ვარ სალონიდან და ნუცა მეუბნება რომ ახალ ჩამოსულია იქიდან ნიუ-იორკიდან. გიშდები ბათუმში შოპინგზეო და ო მეთქი ეს რა კარგად გულში ფიქრო, მეთქი აი ხა ჩამოსული ნიუ-იორკიდან, აი ბათუმში შოპინგზე რატო გიშდები? ერთი თეთრი კაბა ვნახე ისეთი კარგი და რაღაცა და წამედა მეთქი მე მეზარება თქო რა დამტოვეთ სასტუმროში და კარჩეს ინ რეკავე რა მე უბრალოდ მესიჯს უწერო გამიჩო ასთმა გაიკეთა უარწყების ნახვალ ჩარაფერი და ამა დაუწყეთ დალება რა ნუ ნიშას რა მივედით ახლა ბლეკბარში და ნიშამ ისო რა ქვია აი ნუ ხარ პატარა რატო არ გაიკეთე არაფერი და რაღაცა მეთქი რა ვიცი თქო რატო ხარ მეუთხარი ესეთ ხასიათზე მეუთხარი დღეს მეუთხა შენი დაბადების დღე და არა რომ ძალიან кай ხასიათზე ვარო ხო მეთქი წაიგეც უნდა იყოს თქო ერთი წუთი წამიდე შენთან საქმე მაქო кай ცოტად გავუყვებიო მეთქი ბაზარი არ არის თქო და აი თქმა იყო და უცბად რაღაც აი მარი შემდა იმან წავედით მაღაზიაში და ეს თეთრი კაბა მეთქი გეთქვათ რა რომ მე როგორ მეთქვათ არა მაღაზიაში ვიცმევდი კაბა ისი ვიღაცა სავარცხენო მაჩუკა იქ ვიღაცა პომადა მათხოვა იქ მე რაღაცა ბალეტკებიც მიყიდეს რაღაცა თავზე ნუ ეკლესიაში ხונה შეხვიდე რაღაცა თავზე უნდა გეხუროს თავსაბურავი და მე ფეხით გადავედით წმინდა ნიკოლოზის ეკლესიაში.